მაქსიმუმი. მოგესალმებით, ეს გადაცემა თაობა მაქსიმუმია, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი 21 წლის ლიკა ღვალაძეა, რომელმაც საკუთარი სახსრებით ახალციხეში სოფელ აგარაში სილამაზის სალონი გახსნა. რამდენად ადვილი იყო ამ საქმიანობის წამოწყება, რა დაბრკოლებები შეხვდა და რა მიზანი აქვს მას, საუბრობთ ამას ლიკა ღვალაძე თავად გვიამბობს. მოგესალმებით ლიკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. პირველ რიგში მოგვიყევი და ძალიან საინტერესო იქნება, რატომ დაინტერესდი სტილისტობით და საიდან გაგიჩნდა იდეა, რომ შენი სალონი გაგეხსნა? დიახ, თავი მოგიყვებით ხო ჩემ პატარა ისტორიას. მე ბავშვობიდანვე ნანოსკოლის პერიოდში ავიღოთ, ჩემი ჰობი იყო სტილისტობა, ძალიან მინდოდა რომ ეს ხალბო მესწავლა, ძალიან დაინტერესებული ვიყავი პატარაობიდანვე და რო გავიზარდე სკოლის დამთავრების შემდეგ ვისწავლე თბილისში, გავიარე რაღაც კურსები, შემდეგ ვისწავლე ახალციხის კოლეჯში ოპიზარში გავიარწევ და ნახევრიანი კურსები, სადაც ავიღე დიპლომი და შემდეგ ავაშენე ჩემი სახსრებით სალონი, რომელმაც დედიკომ დამაფინანსა, ესე რა თქვა, და ჩემ მამამ თილმა ამიშენა ოჯახის წარმა. საკუთარი სახსრებით. დიახ, საკუთარი სახსრებით. შემდეგიე ფართი სალონის ეს შეიძლება. ანუ ზოგადად ეზოში მოქს რა, ჩემი საკუთარი ფართი, გავიფორმე ჩემ სახელზე და ავაშენე 22 კვადრატი ჩემი სალონის ფართია. შემდეგ დავფინანსდი აწარმოე საქართველოში ამ ეს ანუ გრანტი მოვიგე და მეორე კომპანია არის კიდე ბიპის კომპანია, რომელიც იქაც დავფინანსდი. ანუ ჩემი ხარჯებით ავაშენე თვითონ სალონი და შემდეგ ხელსაწყოები ვიყიდე იმ დაფინანსებული ფულით. ანუ რაც კი მაინტერესებს, ანუ რაც კი საჭირო ხელსაწყოებს ყველაფერი შევიძინე და ძალიან კმაყოფილი ვარ ამით. საკუთარი სახსრები, აი რა სახსრების გაგება, რა ხარჯის გაგება მოგიწია იმისათვის, რომ შენი ასე ვთქვათ, სურვილის ისრულეში მოგიყვანა და რაიმე დაბრკოლებები, სირთულეები თუ გქონდა, რამდენ ხანში მოახერხე ეს ყველაფერი? სავარაუდოდ მოახერხე ჩემი სალონის აშენება 3-4 თვეში. სირთულეები, რა ვიცი, ისეთი არაფერი არ იყო, მაგრამ 3-4 თვეში დავასრულე ჩემი სალონი რა. თანხის რა ხარჯს მოწევდა? თანხა ზოგადად ცოტა არ დამიჯდა, 9000 ლარი დავახარჯე ჩემ საკუთარ სალონს, იმიტომ რომ გავაკეთე ცოტა თანამედროვე, მინდოდა სხვა სალონებისგან განსხვავებული ყოფილიყო და ნუ ასე შემდეგ. ხოლოდ ერთადერთია აგარაში შენი სალონი? დიახ. არა, კონკურენტი არ ამყავს, მარტო ერთადერთი ჩემი სალონი. ადგილობრივებისგან დაინტერესება რამდენად დიდია, რამდენად ხშირად სტუმრობენ? სხვათა შორის ძალიან კმაყოფილი ვარ ხალხით, მეზობელი სოფლებიდან. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ჩემზე დამოკიდებული, მე ხალხს როგორ შევხვდები, როგორ შევაჭრით მას, პრიჩოსკას როგორ გავაკეთებ. ეს თვისებები ძალიან ჩემზე არის დამოკიდებული, მე როგორ გავაკეთებ, როგორ მოვიზიდავ კლიენტურას და ნუ ასე შემდეგ რა. ანუ სხვადასხვა სოფლებიდანაც? დიახ, მეზობლის რა რამდენი ასე ვთქვა, დღეს მინიმუმს გეტყვით 5-6 ადამიანს ვემსახურები, ამას მინიმუმს ვიძახი, მაგრამ არის მაგალითად 8 მარტი იყო, აგერეხა აღდომები მოდის, არის ბავშთა კონცერტები და დღესასწაულებზე უფრო აი ანუ პრიჩოსკებს ვაკეთებ და უფრო ბევრი ხალხი მყავს, მაგრამ შეჭრებზე არც ნაკლები ხალხი არ მყავს. რა ძირითადად რა ასაკის ადამიანები რობენ და მხოლოდ ქალები არიან შენ? ქალებიც არიან, მამაკაცებიც არიან და ამათ შორის კიდევ ბავშვებიც არიან, ორივეს ვემსახურები, ქალებსაც და მამაკაცებსაც. მარტო ხარ სალონში თუ? დიახ, მარტო არ ამჟამად, ნუ სტილისტი, მაგრამ მომავალში აუცილებლად მინდა რომ მოვიყვანო მანიკურში და ორმო ვიმუშაოთ. ძალიან კარგი. ახლა ამჟამად რა მომსახურებებს, ასე ვთქვათ, უწევ? ხალხს ახლა ამ წუთში უწევ მომსახურებას, თმებს ვჭრი, პრიჩოსკებს ვაკეთებ და მამაკაცებს თმებს ვჭრი რა. რა შეიძლება ფასებს, რამდენად ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომია ის ფასი, რაც შენ გაქვს ქალაქთან შედარებით? დიახ, ქალაქთან შედარებით ვცდილობ რომ სოფლის დონეზე შევაჭრა ისე, რომ ხალხისთვის იყოს მისაღები, ამას სოფლის დონეზე ვიძახი. არ არის რეალური ფასები ახლა ჩემთან, რა ვიცი. აი და მაგალითად რა ფასები ქალაქისგან რით განსხვავდება? შენ ფასები ნაკლებია, მეტია, რა ფასები? ნაკლებია როგორი ხა ქალაქებთან შედარებით? ჩემი სალონიც არა ნაკლებია, არც ყველაფერი მაქვს ორიგინალი ნაყიდი და მაქვს ესე რა თქვა ახალი ხელსაწყოები ნაყიდი.
მაგრამ ქალაქში თუ დაუშვათ 5 და 6 ლარღერს თმის შეჭრამე 4 თუ ჭირი, მაგრამ აი ეს ხალხსაც დამოკიდებულია რა. მომენტი არის ხოლმე რა 5 თუ ჭირი, მომენტია 4 თუ ჭირი, მაგრამ ქალაქში შეჭრები რა მომენტი უნდა იყოს მაგალითად რომ მაღალფასში შეჭრათმები ან დამოკიდებულება. არის მომენტები გააჩნია ჩემთვის ვინ იქნება. ამასაც ვითვალისწინებ აუცილებლად, ვინ მოვა, ფიზიკური პირი ვინ იქნება ამის, ამას გააჩნია. ზოგჯერ მიწევს საერთოდ უფასოდ შევაჭრათ, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ვიცი, გააჩნია, მაგრამ ზოგადად ჩემი ფასი არის თმის შეჭრა 4 ლარი. ძალიან კარგი. გარდა იმისა, რომ ეს შენი საყვარელი საქმიანობა, სტილისტობა, ოჯახისთვის რამდენად იქცა შემოსავლის წყარო? ოჯახისთვის, ანუ თუ იყო 50% დაუშვათ, ეხლა არის 60-70%, რაც იყო უფრო იმაზე, აი 20-30%-ით მეტი. მეტი გაიზარდა, ძალიან შემოსავლიანია და მე კმაყოფილი ვარ ჩემი ხელობით და ჩემი ოჯახით, ნუ რა თქმა უნდა. თავდაპირველად როდესაც გაგიჩნდა სურვილი რომ სალონი გაგეხსნა და გქონოდა ნუ სოფელში ერთადერთი ასე ვთქვათ სალონი შენი საკუთარი, შენი ოჯახი როგორ შეხვდა თავიდან? სხვათა შორის ძალიან გვერდში დამიდგა ჩემი ოჯახი, ჩემი მშობლები, ჩემი მეუღლე და ანუ მარტო არაფერს ვერ გავაკეთებდი, ზოგადად ოჯახის წევრები ძალიან მომეხმარენ და ძალიან მეუბნებოდნენ, აი გააკეთე, იაქტიურე, გვერდში დამიდგნენ და ძალიან მომხრეები იყვნენ იმისთვის რომ მე რაღაც გამეკეთებდა და მიუხედავად იმისა სალონი რომ ჩვენთან არისო. კი, მომხრეები. აა ლიკა შეხარ 21 წლის და უკვე ასე ვთქვათ მარტო ახლა დამოუკიდებლად გიწევს ამ სალონის მუშაობა. გარდა ამისა, როგორც უკვე აღნიშნე, ყავს ოჯახი, შვილი. როგორ ახერხებ ერთმანეთს შეუთავსო სალონი და აქეთ ოჯახის საქმიანობა? Ну, ზოგადად ბავშვი ყავს 4 წლის ჩემი ბიჭი და დამყავს დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე და მე ჩემ საქმეს ვახერხებ. Ну, შაბათკვირის განმავლობაში მეხმარებენ ოჯახის წევრები, მეუღლე, დედამთილი და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. ზოგადად საინტერესოა შენი აზრი. რას ფიქრობ ზოგადად სალონების მუშაობაზე, თუნდაც ახალციხეში რა გამოწვევების წინაშე არიან დღეს სალონები, რამეს თუ შეცვლიდი, რამეს ასე ვთქვათ განაახლებდი მათ მუშაობაში? ანუ შეიძლება ისიც ითქვას, რით არის განსხვავებული შენი სალონი და მათი სალონი ერთმანეთისგან? დიახ, ახალციხეში მომუშავე და ჩემ სალონთან დაკავშირებით მე იმას ვიტყოდი, რომ ყველა სალონში უნდა იყოს პირველ რიგში სტერილიზატორი, უნდა კეთდებოდეს ყოველთვიურად დეზინფექცია ხსნარებში აბსოლუტურად, იმიტომ რომ ძალიან ახალ ხანში დაიდო ეს ის რომ აუცილებლად დიახ და ის არის რა ქვია, აუცილებლად პირველ რიგში უნდა მოემსახურო ადამიანს ძალიან კარგად, უნდა იყოს სისუფთავე და ნუ ასე შემდეგ რა. ჩემი სალონი განსხვავდება იმისთვის, რომ ყველა ხელშეწყობა მაქვს, აი ეს დეზინფექციითაც, სტერილიზატორი, აი ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად რა და მე ჩემი თავით ძალიან კმაყოფილი ვარ და ამიტომ აი ყველა სალონს უნდა ქონდეს ეს ხელშეწყობები აბსოლუტურად სულ ყველას რა, რომ ანიქ ინფექცია არ შეეჭრეს, დაუშვათ პირობითად ვიძახი, აუცილებლად ყველას უნდა ქონდეს რა. ძალიან საინტერესოა, ადგილობრივები როგორც უკვე აღნიშნე, ბევრი ყავს სალონში, ბევრი მომხმარებელი ყავს, არა მარტო აგარიდან, სხვა სოფლებიდანაც. ამას როგორ შეხვდნენ თავიდანვე ადგილობრივები? 20 ძალიან სხვათაშორის წამოიწყო ეს საქმე. ძალიან მომხმა, ძალიან მომხრეები იყვნენ იმის, რომ ანუ მე რო სალონს ვაშენებდი, ყველა მეუბნებოდა რომ აი არა გვაქვს ქალაქში წასვლა, შენთან გვირჩევნია, მუს რა თუ კი კარგად შეგვაჭრი და კარგად მოგვემსახურები და მართლაც გაამართლა ჩემ ხარჯებმა ერთი სიტყვით ესე რა თქვა. Да, რა ვიცი, მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი ხელობით, ჩემი ბიზნესით, ხალხით, რაც მთავარია პირობითად ვიძახი. Да, რა ვიცი, ხალხი იყო ძალიან მოწადინებული, მე სალონი ამეშენები, არა მარტო მე და მარტო ჩემი ოჯახი. ადგილობრივები, გოგონები, თუნდაც ან როგორ რამდენად არიან ამ კუთხით, რამდენად აქტიურები არიან დასაქმებულები, აი შენი მაგალითის შემდეგ ხარ გაუჩნდათ მათაც სურვილი, რომ თვითონაც წამოეწყოთ სწავლებას და ან ისწავლოთ ან წამოეწყოთ? ძალიან მოწონთ ჩემი ხელობა და მეც ძალიან ვიქნები მის მომხრე, რომ აი ურჩევ ყოველს ეს გოგოსთვის ცხოვრებაში გამოსაყენებელია ეს ხელობა. და იყო ერთი რამოდენიმე გოგონა, რომელსაც უნდა და ჩემი პროფესიით და მაგრამ შემიძლია მომავალში ავიყვანო და ვასწავლო ჩემი ხელობა. მოსწავლებსაც ავიყვან აუცილებლად მომავალ წელს.
ძალიან კარგი. და ბოლოს უკვე დასასრულისკენ რო წავიდეთ, დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. კიდევ რა იქნება შენი საომავლო გეგმები, რა საპირებ გარდა იმისა, რომ გინდა ასე ვთქვათ თანამშრომლების და ახალი სტილისტების დამატება შენ სალონში? მომავალში აუცილებლად მოწადინებული ვარ, ესე ვთქვათ, მინდა რომ კიდევ ბევრი პროექტები მოვიგო, კიდევ გავაფართოო ჩემი სალონი და ჩემთან ერთად ვამუშაო მანიკუშა, ისევ ერთადერთ სტილისტი კიდევ მინდა კიდე გავაფართოო ჩემი სალონი და ბევრი მრავალფუნქციური დახადა შენ სალონში. აუცილებლად მინდა რომ რამოდენიმე ადამიანი დავასაქმო და ბოლოს რას ურჩევ ადამიანებს, ვისაც უნდათ რომ ახლა დაიწყონ ეს საქმიანობა სტილისტობა და თუნდაც გახსნან თავიანთი სალონები? აუცილებლად ურჩევ ყველას, რომ მიუხედავად იმისა, თუ არ გიყვარს ეს ხელობა და თუ არ გიყვარს ვერაფრთვერის სწავლი, ეს შენი ხელობა უნდა გინდოდეს, უნდა მოიწადინო. აი არ ვიცი, მე ხო ხვდები ახლა გოგოებს, რომ რამდენად მოწადინებულები არიან. აი ვინც მოწადინებულია, მე მაგას ურჩევ, რომ აი მოდით გასწავლით. მომავალ წლით ახლა წელს ბავშვი მყავს პატარა და კლავისთვის აუცილებლად თან სალონი უნდა გავაფართო და იქნება ახალი გრანტი კიდე მოვიპოვო და შემდეგ გოგოებსაც დავასაქმებ. ძალიან კარგი. მადლობა ლიკა, წარმატებებს გისურვებ. მადლობა თქვენ. რომ ძალიან ბევრი მსურველი გამოჩნდება სტილისტობის და უფრო და უფრო პოპულარული გახდება ეს საქმიანობა. წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ლიკა ღვალაძე იყო, რომელმაც ახალციხის სოფელ აგარაში გახსნა სილამაზის სალონი, უკვე 1 წელზე მეტია და ეს 21 წლის ახალგაზრდა ადგილობრივებს და არამხოლოდ ადგილობრივებს მიმდებარე ვიდენაც ემსახურება და მათ სილამაზეზე ზრუნავს. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენ მომავალ სამშაბათში შევხვდებით ერთმანეთს უკვე ახალი თემით და ახალი სტუმრებით. წარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის.